კონკურსის ლაურეატი და საუკეთესო პედაგოგი. ეს ჩემი შეფასებაა და ნამდვილად ასეა. მერაბმა დააფუძნა ფონდი გზა მომავალთაობას, რომლის პრეზიდენტიც თვითონ გახლავთ. და სწორედ მერაბის თაოსნობით ჩატარდა ეს შესარჩევი ტური ბათუმში, ქუთაისში, დღეს ბოლო ტურია თელავში და ხვალ იწყება მეორე ეტაპი, ეს არის უკვე თბილისში. ფიქრობ, რომ თვითონ აზრი ამ კონკურსის არის უკვე ძალიან დასაბამი. 4 საუკეთესო შემსრულებელს ექნება დაფინანსების მთლიანი პაკეტი ამერიკაში გასამგზავრებლად. ეს ჩვენი ბავშვებისთვის არის საშუალება, რომ წარმოაჩინონ თავისი თავი ისეთ სცენაზე, როგორიც არის კარნეგი ჰოლი, სადაც უკვე ჩატარდება გალა კონცერტი და დაჯილდოება. მათ ექნება საშუალება ჩემს მიერ ორგანიზებულ პროექტებში მიიღონ მონაწილეობა ისეთ პრესტიჟულ დარბაზებში, როგორიც არის American Opera Performance Center და Mergin Hall. ასევე მონაწილეობას მიიღებენ წარმატებული ქართველი მომღერლის ამერიკაში, იგი ანუ ჯამბათ მოღვაწეობს, დავით ღვინიანძის მიერ დაარსებულ კულტურის ცენტრში, ფილადელფიაში, ასევე გამართავენ 4-ვე სოლო კონცერტს. ჩემი მიზანიც ეს არის, რომ უფრო ფართე მასშტაბით გავიყვანო არენაზე ეს ბავშვები და ვანახო მსოფლიოს ეს ჩვენი უნიჭიერესი ახალგაზრდა მუსიკოს შემსრულებლები. ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროექტში მონაწილეობა, რადგან ვფიქრობ, რომ ამით დიდი გამოცდილება შევიძენ ჩემს ცხოვრებაში და ზოგადად როგორც შემსრულებელი, საერთოდ კარგია, რომ ასეთ დიდ და გრანდიოზულ პროექტებში ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა.